ჩვენი ქვეყნის წინაშე გამოწვევები დგას. რუსეთმა სოხუმის და ცხინვალის ოკუპაცია მოახდინა. ჩვენი დამოკიდებულება ამხრივ უარყოფითია. ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხალხის უფლებები ირღვევა. შეიზღუდა იქ მშობლიური ენის სწავლების უფლებაც. ასობით ათასი ადამიანის სურვილს დაბრუნდეს აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში, ეს ყოველივე აფერხებს. კონფლიქტის საფრთხე ძალიან რეალურია. 2012 წლიდან დღემდე მთავრობამ 10,000 ოჯახი გააკმაყოფილა. მაშინ როცა რუსეთი განაგრძობს ოკუპაციას, მთავრობა მაინც პრაგმატული ურთიერთობების აუცილებლობაზე საუბრობს. ჩვენ გადავდგით სავაჭრო, სატრანსპორტო, კულტურული თანამშრომლობის ნაბიჯები, მაგრამ ამავე დროს მინდა ვთქვა, რომ ვერ მოგვარდება ურთიერთობა ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე. იმედი მაქვს, რუსეთი შეასრულებს ვალდებულებებს, რომელიც მან კონფლიქტის გადაჭრის მიზნით აიღო. მიუმართავ აფხაზ და ოს თანამემამულეებს. მე მჯერა, რომ ისტორიის ხელახლა დაწერას და წარსულის წაშლას ვერ ამიშეცლებს. თქვენ მოგეცემათ შესაძლებლობა ისარგებლოთ ვიზა ლიბერალიზაციის შედეგით. თანამშრომლობა და კეთილდღეობა მნიშვნელოვანია და ველი იმ დღეს, როცა თქვენთან ერთად გავიზიარებთ ამ ნათელ მომავალს.